შეგო მოგწოს რაც თავარია და ხას უნდა ეკითხება. გოვიტაცებ და არაა პრობლემა. ფილმის დედას მსოფლიო პრემიერა კარლო ვივარის ფესტივალზე შედგა. 22 თებერვალს პრემიერა საქართველოსში შედგება. პრემიერამდე 2 დღით ადრე კი დედე მედია სივრცის წარმომადგენლებს წარუდგინეს. ფილმის სიუჟეტი სვან გოგონაზე მოგვითხრობს, რომელსაც საქმროს მეგობარი შეუყვარდება. ნამუშევარმა უკვე მოიპოვა 10 საერთაშორისო ჯილდო. ამას გარდა დედის უმეტესი ნაწილი სვანურ დიალექტზეა გადაღებული. ძალიან ემოციებით ველოდები, გათმაგებული ემოცია მაქვს, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ მართალია ცხოვრმა მოყოლებმა უკვე შეაფასა ფილმი ასე თუ ისე დადებითად, მაგრამ ქართული მაყურებლის აზრი ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენთვის რეჟისორებისთვის. ფილმში გიორგი ბაბლუანის გარდა ყველა არაპროფესიონალი მსახიობი თამაშობს. როგორც მსახიობები ჩვენთან საუბარში აღნიშნავენ, ფილმის გადაღების პროცესს გარკვეული სირთულეები ახლდა. ძალიან ბევრი სირთულე გადახდა ჩვენს ფილმს ზოგადად, რთული იყო გადასაღები პირობები, არ ჰქონდა ისეთი შესაბამისი, მაგრამ ღვთის წყალობით ყველაფერმა კარგად ჩაიარა. შეძლებისდაგვარად გავითავისეთ როლები, პირველად როცა სცენარი წავიკითხე, ძალიან დამაინტერესა. რა ვიცი, ცოტა ისეთი როლი კი იყო ზედა შესასრულებელი, მაგრამ მე თვითონ რა ვიცი, თავი დამოლოდო, ვეცადე ყველაფერი გამეკეთებინა ამ ფილმის გულისთვის და დანარჩენი შედეგს თვითონ შეაფასებ. შეგახსენებთ, რომ ფილმის ქართული პრემიერა ხვალ 22 თებერვალს შედგება. მაყურებელს კი უკვე 23 თებერვლიდან შეეძლება ფილმის კინოთეატრებში ნახვა.